ეხლა ვარ ილია ჭავჭავაძის სახლ მუზეუმში. ჟიური პრემია ივერიის და აი ამ გენიალურ ადგილზე, გენიალური მოღვაწის ადგილზე, საცხოვრებელ ადგილზე, რა თქმა უნდა, კიდე უფრო მეტად რავანქვე მნიშვნელოვანი არის და სიმბოლური არის, რომ სწორედ ამ ადგილზე მიმყოფებით ჩვენ ახლა. და განვიხილავთ, უფრო სწორედ უკვე განვიხილეთ შემოსული ნაწარმოებები, პოეზია, პროზა და არცთუ ისე ადვილი იყო პრინციპში არჩევანის გაკეთება, იმიტომ რომ იყო ბევრი ისეთი ნაწარმოებიც, რომელზეც ცოტა გაგვიჭირდა იმ ხრივ მსჯელობა, რომ აი რომელი ესეც კარგი, ესეც კარგი, რომელი დავტოვოთ. მაგრამ მე ერთ-ერთი მონაწილე გახლავართ ვართ ჟიურის და ეხლა დარჩენ მონაწილეებიც გაგვესაუბრებიან, რომელი ჯობდა, როგორი იყო, რომელი ჯობდა, ამას არ ვიტყვით ახლა, რა თქმა უნდა, თავის დროზე ვიტყვით, მაგრამ ეხლა უფრო ვისაუბრებთ იმაზე, თუ რამდენად რთული ან რამდენად ადვილი იყო ეს პროცესი. აი ილიას კარმიდამო, რა თქმა უნდა, საოცრება და სილამაზე და ეხლა ნენელა ჩვენ ჩავალთ დაბლა პირველ სართულზე, რო ვთქვა და გავისაუბრებით ჟიურს, ჟიურის წევრებს. აი ყავთ, ნახეთ რა სილამაზეა, გაზაფხულის საღამო 7, როგორც ვიცით, ხიდა ფეზე გადაფრინდა ჩიტი. და აი აქ ჩვენ წინ შედან ზუსტად ჟიურის წევრები, მე მითხე სილამაზეც რო ახმადი იყოს კიდევ ერთხელ შევხედოთ აკაურობას, ნახეთ. ეს წუთია დაასრულეს მუშაობა, დავასრულეთ უფრო სწორად მუშაობა და შეუერთეთ მეგობრებს და მოისმინოთ მათი აზრი. ეს ის მრავალწლოვანი ხე. დაღლილები არიან და ვართ, მაგრამ აზრს მაინც რა თქმა უნდა გამოვყავთ. თქვენგან დავიწყებთ. როგორი იყო შერჩევის პროცესი? მარტო დღეს ხო არა, რა თქმა უნდა, მთელი ამ დღეების განმავლობაში, კვირების განმავლობაში მუშაობდით. 80-მდე იყო თუ 80-ი ნაწარმოები? ცოტა მეტი, 80 და რა ზუსტად არ ვიცი ციფრი. მაგრამ მუშაობის პრინციპი არის ჩემთვის ძალიან მისაღები, იმიტომ რომ არ ვიცით ავტორის ვინაობა. ვიცით მხოლოდ ციფრი, აი ამ ციფრის მიხედვით ვაფასებთ და აი ამბულხანებში რომ ამბობენ, რომ კონკურსები არ არის საიმედო, არ არის ხანდახან ძალიან ისე არიან დამოკიდებულება არის მათგან ამ დაგვარი, მე მიხარია რომ ეს კონკურსი არის ობიექტური, არ ყოფილა არანაირი გადაცდომა და ჩვენ ეხლაც არ ვიცით ავტორების გვარი და თუმცა თვითონ ნაწარმოები როგორი იყო? ნაწარმოებები ნახეთ, ჩვენ თქვით რომ არის 80 ცოტა გადაცილებული. აქედან შეიძლება ითქვას რომ 20% იყო კარგი კითხვა დაახლოებით. შეიძლება ითქვას რომ იყო უმეტ. მე ვარ ყიშვილი. პირველად ვარ აქ ამ კონკურსში, პირველად ვიღებ მონაწილეობას. უგომე სიმადლობა პირველ რიგში ბატონ მოგზარს, რომ აქ დავიწყე მუშაობა და ეს ჩემთვის ძალიან ისეთი პროცესია. ანუ პირველად ვიღებ ასეთ რაღაცაში მონაწილეობას და ძალიან საინტერესო იყო, კი გადაღლილები ვართ, მაგრამ მთელი დღის განმავლობაში საოცრება განვიცადეთ. ანუ მეც კითხულობდი ამ ნაწარმოებებს და ვფიქრობ უმეტესობა მაინც მისაღები ნაწარმოებებია და უმეტესი მადლობა. მოგესალმებით, მე ვარ შორენა ტაბატაძე, ჟიურის წევრი. მინდა ვთქვა პირველ რიგში ის, რომ ძალიან საინტერესო პროცესი იყო მუშაობის პროცესი, რამდენიმე თვე გაგრძელდა შერჩევის პროცესი. საინტერესოა ის, რომ თვითონ ჟიურის წევრები არ იცნობთ ერთმანეთს, სანამ არ შევიკრიბებით სამუშაო გარემოში, შერჩევის პროცესი სანამ არ დავიწყებთ. ასევე არ ვიცით, როგორც აღნიშნეს ავტორების ვინაობა. თვითონ პროცესი იყო საინტერესო, ბევრი საინტერესო ნამუშევარი იყო და მე ვთქვი, რომ რაღაცნაირად მაინც გაგვიჭირდა არჩევანის გაკეთება ზოგიერთ შემთხვევაში. მოგზარს დიდი მადლობა ამ ღონისძიების კიდევ ერთხელ დაორგანიზებისთვის, ასე საინტერესოდ და მონაწილეებს უსურვებ წარმატებებს და ვინც ვერ გაიმარჯვა რომელიმე ნომინაციაში, კიდევ სცადონ და მომავალში წარმატებებს უსურვებ. შეიძლება ერთი დავამატო. რა თქმა უნდა, ანუ გზარს მადლობა აი ამ სიამოვნებისთვის, რაც დღეს განვიცადეთ და მინდა აი სიხარულით აღნიშნო, რომ ჟიურის წევრები დღეს შევხვდით ერთმანეთს, არ ვიცნობდით, ეს პროცესი მიდიოდა აი ესე ჩვენგან დამოუკიდებლად, ჩვენ ყველა თითოეული ვაკეთებდით ჩვენს დასკვნებს და დღეს, როდესაც ეს იხილებოდა,
თითქმის ერთი და იგივე ნიშნები იყო ჩვენ და ერთი და იგივე ემთხოვდა ჩვენი შეხედულებები და ასე რომ არ ქონია არანაირი წინააღმდეგობა ამ მხრივ. განსაკუთრებულად არ ყოფილა და სხვადასხვა არ ქონია. პოზიციები დაემთხვა თითქმის ძალიან ხშირ შემთხვევაში. ხო, ეს მართლა ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ მართლა მოულოდნელი იყო, ხა პრინციპში მეც იგივეს ვიტყვირო, ჩვენ ერთმანეთს ჩვენც არ ვიცნობდით. და რაღაცნაირად ორგანიზატორის დამსახურებით ყო რაღაც ერთი ესე მოძებნა. ან შეიძლება კი, ძირითადად ვეთახმებოდით და რაღაცებზე უბრალოდ ფიქრობდით, ეჭვს და მე იმას ამტოვებდით ან არა. და სანამ ორგანიზატორს კითხავდე, მე მინდა მოკლედ მითხრათ, აქვს ბოლოს და ბოლოს ამ რა გადატვირთვა მიიღეთ ქართული ლიტერატურის მომავალი, როგორ ფიქრობთ? აუცილებლად მომავალი როგორ არა აქვს. და ასეთი კონკურსები უნდა ტარდებოდეს. და უნდა ტარდებოდეს ზუსტად ამ პრინციპით, რომ უკმაყოფილო არ დარჩეს არავინ. არ ამგონია ვინმე უკმაყოფილო დარჩეს აი ამ დაევანდელი ჩვენი შედეგების მიხედვით და აუცილებლად აქვს მომავალი ღმერთმა არქნას რო არ ქონდეს. კი, ნამდვილად აქვს ალბათ ამ პოლიტეს მომავალი და პირველი კიდევ ერთხელ ვიძახირო, აი უღმესი მადლობა დღეს მე აი უამრავი კარგი ადამიანის გავიცანი აქეთან გამომივიდა და მე მინდა რომ ეს კონკურსები უფრო მეტად იყოს დახვეწილი და უფრო მეტი სტარტებოდეს. მადლობა. დასტური იმის რომ ქართულ შემოქმედებას პოეზიას და პროზას აქვს მომავალი პრემია ივერია 11 წელია რაც ეს პრემია არის. თუნდაც ეს არის იმის დასტური რომ ნამდვილად მომავალი აქვს. ხო, ჩვენ გვაკვირდნენ ჟიურის წევრები, მას ორგანიზატორი ალბათ თავისთავად აღნიშნავს, ვინ იყო, მაგრამ მათი რჩევები, რეკომენდაციები და არჩეული ესე ვთქვათ ნაწარმოებები ჰქონდა და ის რომ რომელიღაც ალბათ დამეთახმებით მაგაში ბევრი მათგანი შეიძლება ვერ გავიდა, აღნიშნავს რომ ისინი ცუდია, უბრალოდ ალბათ რაღაც ნიშნით სხვა უკეთესები ამოვარჩიეთ, ასე არის, ხო, კონკურსია და არავის არ უნდა ეწყინოს. კონკურსი ყველა გამარჯვებული ვერ იქნება, ბუნებრივია. რაღაცა ნიშნით საუკეთესო ირჩევა. და ეს ბუნებრივი პროცესია. და ბოლოს სულის ჩამდგმელი და ორგანიზატორი გვეტყვის, შეაფასებს მიმდინარე პროცესებს, განვიხილოს დღეებს, დღევანდელ დღეს და ასე შემდეგ. გამარჯობა კიდევ ერთხელ. განვიხილე დღეები ალბათ ეს 11 წელია, 11 წელი გამრავლებული 365 დღეზე და იმედია რომ ამას ყველა კარგად დაიაზრებს თუ რამდენი დღე და რამდენი შრომა გვაქვს გავლილი თუნდაც დღევანდელ გუნდთან. ერთად უნდა წინაწლების ჟიურის წევრებთან და სხვა ადამიანებთან ერთად ვინც ამ პროექტზე მუშაობს. ეს ერთი უპირველესად მადლიერი ვარ უფლისა და მადლობა მის უწმინდესობას, ვინაიდან რომ არა მისი დაწყვეტა და მისი ესეთი პატრონაჟით ჩართულობა და უამრავი ხელშეწყობა ჩვენ ეს პროექტი დღემდე ვერ მოვიდა და ძალიან მალე გაჩერდებოდა და ეს იქნებოდა ერთგვარად თუ შეიძლება ითქვას ნაძალადევად დაწყებული საქმე, რომელსაც მომავალი არ ექნებოდა. თუმცა მისი უწმინდესობის დაწყვეტით ყველაფერი ისე მიდის, როგორც ჩვენ გვინდოდა და როგორც მასურს. რა თქმა უნდა, ილეჭავჭავაძის სახელმწიფოში ვარ და შესაბამისად მისი დირექტორის ბატონი ანდრო დუკაძის მიმართ დიდი მადლიერება გამაჩნია, რომ 11 წელი აფაქტირებს პრემიერი ჟიურის განხილვის ბინა აქ არის და აქ არის ეს ჩვენ საბუდარი, სადაც ყველაფერი ამას საუბრობდა და რა მომდით ალბათ ამაზე პასუხი იქნება ის, რომ ილეჭავჭავაძე როგორი იყო, მიდგომა თქვა თუ იგივე არ მიდგომა მონაწილეების მიმართ, თუნდაც ის დაშიფრული მასალების მიწოდება ჟიურის დამმართებაში, ეს ყველაფერი როგორც გადავდოთ, როგორც დასაწყისშივე ვთქვი, ყოველთვის 11 წელი ამას ვამბობ, რომ ილია ჭავჭავაძის სახლში ვარ და აქ უბრალოდ მაქსიმალურად სინდისი, მაქსიმალურად პატიოსნად უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება ამა თუ იმ წევრის და ამა თუ იმ მონაწილის მიმართ. ესეც არის ერთი მხარე, რომელიც უბრალოდ არ გვა ძლებს საშუალებას არც საკუთარი სინდისის, არც ლიტერატურის წინაშე და არც ნებისმიერი მონაწილის თუ უბრალოდ გულშემატკივარი წინაშე იმის უფლებას არ გვაძლევს, რომ ჩვენ რაიმე აქ საკუთარი გემოვნებით მხოლოდ ერთი კერძო კონკრეტული და სუბიექტური გადაწყვეტილებით მივიღოთ რაიმე ისეთი ფორმა. კი ბატონო, წეღან მე ვთქვი რომ ჟიური სრულად არ იყო წარმოდგენილი, თუმცა ამას ხედი არ შეუშლია, იმიტომ რომ მათი აზრით ვიცოდით და მათი გადაწყვეტილებაც ვიცოდით, ხო? მათი გადაწყვეტილებაც მაინც ახლა მას ხოლმე. კი ბატონო, მათი ეს არის ერთ-ერთი ძველი ჟიურის წევრი, გალოტენი ანაჯიქია, პროფესორი ქეთი მიხაძე, ტევე ახალის ხელმძღვანელი და გიორგი წერაძე. ეს ადამიანები არიან ის ადამიანები, ვინც ძალკეულწილად იმუშავა
დღეს ეს სამი ადამიანი გვაკლდა ჟიურიში, თუმცა ამ ადამიანების როგორ ვითხრათ, მონიშნები ჩვენ გვქონდა და შეიძლება ითქვას, რომ 80% მინიმუმ დამთხვევა იყო, ურთიერ დამთხვევა იყო. ხო, რაც არ ემთხვევა ხოლმე, ის მეორე უკვე უშუალო ჩართულობაში, უშუალო ეს ვთქვათ, განხილვის დროს ვიღებდით ზუსტად იმ შედეგს, რაც შედეგებზე დღეს გავედით და ეს შედეგები არის, ну, я витყოდი ალბათ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო შედეგები და საუკეთესო წელი არის ლევანდელი წელი, იმიტომ რომ რეალურად ძალიან ისეთი ფართო მასშტაბი და ისეთი სეგმენტებისგან შემდგარი ჟიური არის, რომელსაც საზოგადოების ფენის სხვადასხვა ფენის წარმომადგენლები არიან, ისე და ისე წელსაც როგორც გასულებში, იმიტომ რომ ჩვენ არასდროს არ გამოდიოთ ხოლმე კითხვის პოზიციიდან, არასდროს არ გამოდიოთ პოეტების პოზიციიდან, არასდროს არ გამოდივართ კრიტიკოსების და ლიტერატურების და ეს პოზიციები პოზიციებიდან. აქედან გამომდინარე ჩვენ წერა ასპექტის თქვი და ასპექტის აიღეს საჯიურის შეკაცენ წარმოადგენელი ეს სრულად გვაძლევს იმის უფლებას, რომ წლევანდელი ჟიურიც არც მეტი ასაფები იყო აბსოლუტურად ობიექტური, თუმცა იმ შემთხვევაში შეიძლება მიიღოთ კრიტიკა, რომელსაც მოისმენთ, მიიღებთ კრიტიკას და არა ლანძღავს და ისროლავს, მიიღებთ იმ კრიტიკას და აუცილებლად შევესწროთ რომ მოალწეს ეს კრიტიკული თვალსაზრისები გავითვალისწინოთ და პროექტი უფრო გავაკეთოთ შეულოთ, ისე რომ ყველას გელოდებით პრემია ივერიაში და გელოდებით 14 აპრილს დაჯილდოებაზე. და ბოლოს მინდა ისეთ რაღაცა კითხო, ჟიური ხო არ გიშლიდათ ნერვებს? ჟიური ნერვებს არ მიშლიდა, ჟიური ცდილობდა უბრალოდ იმის გარკვევას, რომ რამდენად მართალია მისი სიტყვა და რამდენად სწორია ჩემი დამოკიდებულება და ზუსტად ეს არის ის ჭეშმარიტების მიგნება, რომელიც თითოეულ თქვენთაგანი ძერაში იყო გამოკვეთილი და თითოეულ თქვენთაგანი შეკითხვაში იყო გამოკვეთილი და იმ შეფასებაში, რომელიც კეთდებოდა და უბრალოდ თუ ვიტყვით, ჟიური ყოველთვის ნერვების მომშლელია, მაგრამ ჩემთვის არა, მონაწილეებისთვის.